საქართველოში პირველად დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინის ფესტივალს ქვემო ქართლის რეგიონში ბოლნისის მუნიციპალიტეტმა უმასპინძლა. ძველ გერმანულ უბანში გამართულ ბოლნისი ოქროსფერი ღვინის ქალაქის ფესტივალზე მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჯამში 70-მდე მეღვინე მიიღო. ფესტივალის ფარგლებში მოეწყო დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინის კონკურსი, რომელსაც როგორც ადგილობრივი, ასევე ამერიკელი ღვინის ექსპერტებისა და სომელიებისგან დაკომპლექტებული ჟიური ხავდა. Კონკურსში 70 მეღვინეს შორის ბოლნისიდან დიდი ოქრო შალოს მარანმა და მუხი გულის ღვინო მოიპოვეს. Ამავე დღეს ძველ გერმანულ უბანში გაიხსნა ქართულ გერმანული ღვინის სახლი, რომელიც ექსკლუზიურად ბოლნისური ღვინოების სადეგუსტაციო სივრცე იქნება. Სხვადასხვა ღონისძიებებთან ერთად გაიხსნა ქართულ გერმანული ღვინის სახლი, ძველი გერმანული სტილით აშენებული სახლი, რომელიც რესტავრირდა არინჯის დახმარებით, უნდა მიულოცო ყველას, რომ ასეთი ბევრი ღვინის წარმოებელი არის ბოლნისში და ეს ტრადიცია უფრო მეტად და მეტად არის აღდგენილი. Ძალიან მნიშვნელოვანია კულტურული მემკვიდრეობის გამოყენება იმისთვის, რომ სწორი მომავალი ავაშენოთ. Ბოლნისს აქვს ძალიან დიდი ისტორია, მათ შორის გერმანული კვალი ბოლნისში არის ძალიან ხაზგასმული და დღესაც გერმანულ-ქართული ღვინის სახლის გახსნა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს როგორც თვითონ ბოლნისის და ქვემო ქართლის ისტორიას, ამიტომ უსურვებს წარმატებას ბოლნისს და ბოლნისზე. Ადგილში ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ქვემო ქართლში მეღვინეობა იყოს მოწინავე პლანზე, ხელი შეუწყოთ აქაურ მეღვინეებს, ადგილობრივ მეღვინეებს, მათი პროდუქციის პოპულარიზაციისთვის.